მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, რასაც ადრე ვერ ამჩნევდით და ეხლა კითხვალები აგეხილათ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, შვიდ პოზიციად და ეს შეკითხვები იქნება თქვენ და ის სიტუაცია, რაშიც იმყოფებით. Ეხლა მეორე, როგორი გარემო ცვა თქვენ სირგულებს, ვინც ახლოს ტრიალებს თქვენს ახლოს, ვინ არიან ის ადამიანები და როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილები. მესამე, თქვენზე ზემოქმედება, როგორ ხედავს ტარო აი ამას, ამ მდგომარეობას. მეოთხე, თქვენი ფარული სურვილი. მეხუთე, იმედგაცრუება, თვალის ახელა. ეს უკვე ძირითადი სათაურია ჩვენი ვიდეოსი. მეექვსე, ზარალი, რომელშიც აღმოჩნდით. მეშვიდე, ამ დიდი ტრანსფორმაციის შემდეგ როგორ ხედავთ ტარო. ამ დიდი ტრანსფორმაციით, ანუ აი ამ განსაცდელით, რაშიც აღმოჩნდით, აი ამ რაღაცა კონკრეტული ადამიანების ზეგავლენით, მათი გვერდში დგომით და ასე შემდეგ. ნახოთ, შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები ან კონკრეტული პიროვნება. Rasat adre veram chinevdit. Magram ekhla amchinevt. Anu tvali agekhilat. Nakhot aba. An agekhilebat. Momovalsh, nakhot. Rogor agekhilebat, an rogor agekhilat. Tvali rashi amchinet, ra aghmoachinet, iseti rasat adre veram chinevdit. Moglet, skema. Pirveli. Tkven da is situatsia rashits imqopebit. Meore. Როგორი გარემო ცვა ტრიალებს თქვენს ირგვლივ, რა გარემო ცვაში ხარ? ხართ, ვინც ახლოს ტრიალებს თქვენს ირგვლივ, თქვენთან ახლოს, ვინც გეტმასნებათ, ვინც ცდილობს რომ ნუ რაღაცნაირად თავისი აზრები შემოგახვიოთ, თავისი აზრით წაგიყვანოთ, თავის ჭკუაზე გაცხოვროთ და ასე შემდეგ. მესამე, თქვენზე ზემოქმედება, როგორ ხედავს ტარო? დიახაც, სწორედაც, თქვენზე ზემოქმედება, როცა ადამიანს თავისი ჭკუა არ აქვს და ვიღაცა ცდილობს რომ რაღაცნაირად თავისი აზრი შემოგახვიოთ და თავისი თამაშით გათამაშოთ, ასე ვთქვათ. ჩვენი ცხოვრება ხო ერთი დიდი სპექტაკლია, ხო? ყველას ჩვენ გვაქვს რაღაცა ჩვენი როლი და ვთამაშობთ აი ამ როლებს. და აი ვინ არის ის ადამიანი, ვისაც მიყავხართ თავის ჭკუაზე? ნახოთ ერთი, ეს არის მესამე. მეოთხე, თქვენი ფარული სურვილი. რა არის ეს თქვენი ფარული სურვილი? მეხუთე, იმედგაცრუება. აი სწორედ ეს არის ძირითადი სათაური ჩვენი ამ საჯარო გაშლის, იმედგაცრუება და თვალის ახელა. ნახოთ, როდის მოხდება ეს თვალის ახელა, რაც დროულად მოხდება კიდევ უკეთესი. მეექვსე, ზარალი, რომელშიც შეიძლება აღმოჩნდეთ, ან უკვე აღმოჩნდით. მეშვიდე, ამ დიდი განსაცდელის, ამ დიდი ტრანსფორმაციის შემდეგ როგორ ხედავთ ტარო. აი ესე. ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ან ვინ შეიცნობს თავის ცხოვრებას აი ამ ტაროს გაშლის დროს, რა ინფორმაციაც წამოვა. პირველი, თქვენ და ის სიტუაცია, რაშიც იმყოფებით. თქვენ და ის სიტუაცია. აქ ჩანს ვარსკვლავი, ესეთი არკანია ტაროში. ვარსკვლავი, ეს არის რაღაცა სურვილი თქვენი. მაგრამ იცით რა, ამ სურვილის ასრულებამდე გრძელი გზა არის რა. აი რაღაცა გრძელი გზა, ეს ასე ადვილად არ მოხდება ეს. თქვენ კი გინდათ, გსურთ რომ ეს მოხდეს, მაგრამ ესი არ ხდება. რაღაცა პრობლემები იქნება, რაღაცა დაბრკოლებები იქნება. აი ეს ვარსკვლავი. აი ეს ვარსკვლავი შეიძლება იყოს სწორედ თქვენი გადარჩენის ვარსკვლავი, ხო გესმით? თქვენი სურვილი კი არის რომ რაღაცნაირად ეს სათუ ის სურვილი აგისრულდეთ, მაგრამ სამყარო იცის როგორ და რანაირად აასრულოს ეს სურვილი. შეიძლება ეს სურვილი სულაც არ აგისრულდეთ, მაგრამ ეს იყოს გადარჩენის ვარსკვლავი, ხო გესმით? თქვენი გადარჩენის და ბედნიერების ვარსკვლავი, ანუ გამონათების ვარსკვლავი. ვნახოთ აბა როგორ ხდება, რა განვითარება ექნება ამ სიტუაციას. მეორე შეკითხვა, როგორი გარემო ცვა ტრიალებს თქვენს ირგვლივ, ვინც ახლოს არის თქვენთან? ნახოთ.
გარემოცვა თქვენ ცირკლი. აქ ჩანს 4-იანის მონეტები. Ისეთი გარემოცვა, რომ ცოტა არ იყოს ჩაკეტილად გრძნობთ თავს, ნახეთ. Იკეტებით და რაღაც არიხსნებით, იცით? Რაღაც თქვენი ფარული ფიქრები გაქვთ, თქვენი ფარული ზრახვები გაქვთ. Თქვენ ცხოვრებაში მაინც-მაინც არ უშვებთ ამ ადამიანს, ამ ადამიანებს, ამ ადამიანებს. Მესამე, თქვენზე ზემოქმედება. Როგორ ხედავს ტაროს? Ნახოთ, აბა ვინ ახდენს თქვენზე ზემოქმედებას? Vin ახდენს თქვენზე ზემოქმედებას. Არის თუ არა თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება? Ხომ არ გეცნობათ შემთხვევით? Vin ახდენს თქვენზე ზემოქმედებას? Ეს არის თასების რაინდი. Თასების რაინდი მამაკაცი ამოვიდა. Ну, ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც რაღაცნაირად გრძნობით არის თქვენს მიმართ. Მაგრამ იცით რა არის აქ არ ჩანს ახლა მისი ინტერესი, მისი ჭეშმარიტი გრძნობები თქვენს მიმართ. Მოდით ჩავეკითხოთ ხო? Მისი ჭეშმარიტი გრძნობები. Რა უნდა თქვენთან? Აბა ნახოთ. Რა სურვილი აქვს, რა ინტერესი აქვს თქვენთან მიმართებაში? Ნახოთ. Რას გაუგებთ თქვენ ადამიანების მზაკვრობას? Ადამიანი, თითოეული ადამიანი ეს არის ინდივიდუალური სამყარო. Აი, რომელიც არ მეორდება, არ მეორდება ისეთი სამყარო ადამიანი. Აბა ნახოთ ერთი რა აქვს ამ ადამიანს გულში თქვენს მიმართ? Ნამდვილად არის დიდი სიყვარული? Ნახოთ, შევეკითხოთ აი ამ ადამიანზე ვეკითხები, რომელიც ჩანს თქვენს გარემოცვაში. Ერთ-ერთი ეს პიროვნება არის ეს. თასების რაინდი, ნახოთ. Აბა ნახოთ ტრიუმფალური სვლა. Იცით ამ ადამიანის სურვილი არის თითქოს გამარჯვება. თქვენით გამარჯვება? Აბა ნახოთ, ტაროს არკანები ხო ერთგვარი რებუსია. Მოდით ახლა შევადგინოთ აი ამ არკანებისგან ერთგვარი ინფორმაცია ავაწყოთ. Ესე იგი, ამოვიდა ეს პიროვნება. 1. Ამოვიდა ეს პიროვნებაც, ეს პიროვნება კი არა და ეს ალბათ სავარაუდოდ თქვენ ხართ, ხო? Ეს არის ტრიუმფალური სვლა. Ეს არის ადამიანი, რომელიც სხვების დახმარების გარეშე ვერ აღწევენ წარმატებას. Ნახოთ, ამ პიროვნების ჩანაფიქრია ეს. Აბა ნახოთ ერთი რა ხდება, რა ხდება. Რისი მიღწევა სურს? Აქ ჩანს, რომ თქვენ აი ამ გზაზე, ამ მის სურვილზე, რომ ამ ადამიანს უნდა თქვენით რაღაცას მიაღწიოს, ჩანხართ დაზარალებული. აი მე ესეთი აზრი გამომაქვს. თქვენ როგორ აწყობდით აი ახლა ამ რებუსს? Როგორ აზრს გამოიტანდით თქვენ? აი არის მოცემული აი აქ სამი არკანი ესეთი. Პირველი რაინდი შეყვარებული, მეორე ეს ტრიუმფალური სვლა, შეიძლება ეს თქვენც იყოთ, იმიტომ რომ გიხარიათ, ხო, აი აშკარად გახარებული ადამიანი. აშკარად უხარია, მაგრამ ეს არის დროებითი სიხარული. დროებითი, რატომ იცით? Ну, ასეთი არკანია, ეს არის მსვლელობა და ვიღაცების დახმარებით, რაღაცა სიტუაციების დახმარებით ეს ადამიანი არის გახარებული, აღწევს რაღაცას. Შეიძლება ეს დროებითი ურთიერთობა, რომელიც თქვენ გახარებთ. Და ახლა ნახეთ, ყველაფერი მიდის საით. მიდის აი აქეთკენ, რომ თქვენ უკვე ჩანხართ რაღაც იმედგაცრუებული, ხო? სადღაც მიიპარება ეს რაღაცა შთაბეჭდილებები, რომელიც შეგექმნათ თქვენ. Და ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს არის ცრუ შთაბეჭდილება, რომელმაც შეიძლება შეგეყვანოთ თქვენ შეცდომაში? Ნახოთ, განვაგრძოთ, აბა საინტერესოა, ხო, ეს ყველაფერი. Ესე იგი, აი ესე ამიღოთ. შემდეგი არკანი ეს არის მეოთხე, სად არის მეოთხე? თქვენი ფარული სურვილი. აბა ნახოთ ერთი თქვენი ფარული სურვილი. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. რვიანის თასები ამოვიდა აქ. ისე წარიმართება სიტუაცია ამ პიროვნებასთან, რომ გექნებათ გამარჯვება, გექნებათ დიდი სიხარული და ბედნიერება, მაგრამ მერე იმედგაცრუებაც ჩანს და თქვენი ფარული სურვილი, რომ თავი დააღწიოთ ამ ურთიერთობას. ხვდებით? თქვენი ფარული სურვილი, რომ თავი დააღწიოთ ამ ურთიერთობას. აქ ჩანხართ თქვენ თითქოს გადიხართ ამ ურთიერთობიდან. ან თქვენ გადიხართ, ან ის პიროვნება გადის. ხო გესმით? ეხლა ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, ეს არის ვარაუდები უფრო.
ეს არის უფრო ვარაუდებზე აგებული, ვინაიდან მე თქვენ ვერ ხედავთ, მე თქვენი არ მესმის. Მე არ ვიცი ახლა თქვენ ხართ ის ადამიანი, ვინც გადიხართ ურთიერთობიდან, თუ ვისი ცხოვრებიდანაც გავიდა ის თქვენი პარტნიორი. Მე არ ვიცი, მე აქ ვარაუდებს ვამბობ. Შეიძლება ასე იყოს, შეიძლება თქვენ გახვიდეთ, ან შეიძლება ის გავიდეს. Ხო გესმით? Იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცა იმედგაცრუება, თითქოს სიყვარული მიიპარება, თითქოს ეს მუხტი გადის და თქვენს ურთიერთობაში რაღაცა წყალქვეშა დინებები ჩნდება, ასე ვთქვათ, არასასურველი წყალქვეშა დინებები. Აბა ვნახოთ ერთი რა ხდება, რა განვითარება ექნება. ეს იყო მეოთხე. მეხუთე. იმედგაცრუება, თვალის ახელა, აბა ვნახოთ. იმედგაცრუება და თვალის ახელა. აქ ჩანს თასების დედოფალი. Ქალი, რომელიც ემოციებშია და ტირის, ხო? აი თავიდან ბოლომდე ცრემლებშია და წყალშია და წყალი ხო ცრემლია, ხო? უბრალოდ ცრემლი არის წყალი. Და ტირის მოკლედ ეს ქალი რაღაცა მართლაც დიდი იმედგაცრუება აქვს და ფიქრობს, რომ რა ვქნა ახლა, როგორ უშველო ამ სიტუაციას, მოკლედ ემოციური ქალია რა. ემოციური ბრძანდებით ძალიან, ძალიან განიცდით აი ამ სიტუაციას. Და მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ ზედმეტი გადაჭარბებული, ხო, გადაჭარბებული ემოციები სამყაროს არ უყარს. გადაჭარბებული სიყვარული, რომელიც მრავალი წელი მიმდინარეობს, არის ცალმხრივი. როცა პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან და ამ დროს რჩებით მარტო და კიდევ გიყვართ, ეს ცოტა არ იყოს გადახრათ მიმაჩნია და მარტო მე კი არა, ფრანგმა ფსიქოლოგებმა და მეცნიერებმა გამოიტანეს ასეთი დასკვნა, რომ აი ესეთი გადაჭარბებული სიყვარული არის უკვე ავადმყოფობა და სერიოზულ მკურნალობას, ფსიქოლოგიურ და ფსიქიკურ მკურნალობას საჭიროებს. ამიტომ ჩემო კარგებო, აბა თქვენ თვითონ შეაფასეთ ახლა თქვენი მდგომარეობა, რამდენად საჭიროებთ ასე ვთქვათ ფსიქიატრის ჩარევას. ზომიერად სიყვარულს რაჯობია, ზომიერად. გავიდა ადამიანი, ნუ ღარ მისდევ, დაანებე თავი იმან, აერჩია თავისი გზა, სად მიყვები, სად უარი თქვა ფაქტიურად ამ ადამიანმა თქვენზე, ხო? გავიდა, ან თქვენ გახვედით მისგან, მოკლედ ჩაიხსნა ეს ურთიერთობა. ამას შეგნებულად უნდა მიუდგეთ, როცა რომელიღაცას არ უნდა ამ ურთიერთობაში ყოფნა, ანუ უნდა მიიღოთ ეს როგორც რეალობა, როგორც ბუნებრივი ამბავი. Agar ari muhti, dasrulda siqvaruli da morcha. Tken ver shezelit rom gaptkhilebodit am gznobas. Ar khondat is niji artserts, arts tken, arts imas rom gaptkhilebodit am gznobas. Da ekhla ki itanjebit. Aris tu ara problema tkenshi. Namdvilat aris. Meqse zarali romelshits aghmochndit. Aba vnakhot zarali romelshits aghmochndit. Კი ბატონო, არის ეს ზარალი, რომელშიც აღმოჩნდით. აქ ჩანს ფინანსური ზარალიც, აქ ჩანს, ნუ ფაქტიურად გზიდან ამოვარდნა, კალაპოტიდან ამოვარდნა ჩანს. ფესვებიდან მოგლეჯა ჩანს აქედან. აი თქვენი რაღაცაი რყევები, იცით, სულიერი ფსიქოლოგიური რყევები, ძალიან ძირფესვიანი რყევები ჩანს თქვენი. Და აქამდე არ უნდა მიიყვანოთ საქმე. ეს რომელი იყო? მე-6-ე ზარალი, რომელშიც აღმოჩნდით. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური ზარალი. კი ბატონო, ფსიქოლოგიური, ფინანსური, მატერიალური, ფიზიკური, აი რა ვიცი, ყველანაირი ზარალი. Და ბოლოს ამ დიდი განსაცდელის, ან ტრანსფორმაციის შემდეგ როგორ ხედავთ ტარო? როგორ ხედავთ ტარო, ნახოთ. ამ დიდი განსაცდელის შემდეგ. ამ დიდი განსაცდელის შემდეგ ჩანხართ მარტო. მარტო ჩანხართ, მაგრამ რა არის, იცით? აი ახლა უკვე ჩანს ესეთი შეგუება. შეგუება არსებულ სიტუაციასთან. გინდათ რომ მიიღოთ ეს მოცემულობა, რაშიც აღმოჩნდით, ნუ რაღაცა როცა სხვა გზა არ არის, უკვე ფიქრობთ რომ უნდა შევეჩვიო ამას, იმიტომ რომ აბა როდემდე უნდა ვიყო ასე ტანჯვაში. აქ ამოვიდა მონეტების მეფე. მონეტების მეფე, ახლა ვინაიდან კაცი ხატია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მარტო კაცი ვსაუბრობთ. შეიძლება ქალიც იყოს, უბრალოდ მარტო ყოფი ქალი, რომელიც ფინანსურად ძლიერია, მაგრამ, ნუ, აი დაკარგა ეს სიყვარულში, რომანტიკული ურთიერთობა დაკარგა და არის მარტო. Და თითქოს სამყარო ანუგეშებს ამ ქალბატონს თუ ბატონს, აი რაღაცა ფინანსური შესაძლებლობით.
Rahat să-i sedi bonus ebi. Rom ai martalia pirat urtirtobe și arga gimartla, magra aha aire, aire, condes, es gaihare, finansurat gaihare. Rahat să-i aseti, amahali sebeli, rahat să-i aseti situație ebi, gecnebat. Ho, da, nahot e hlat, kveni momavali, rogorčans, rogorčans, kveni momavali. Irad urtirtoba sam saubrobt, a saltut razev saubrobt, razec adre, razec adre veram činevdit, da tvali agehilebat, nahot, razi agehilebat tvali, nahot. Razi agehilebat tvali, nahot, razec adre veram činevdit. E salbat savara udot, kve nisi suste ikneba. I batono. I batono. Tvali agehilebat zust atacrom tkven sizus, sizus eze. Igavit, ჩაკუხუმელა ვებული, ასე ვთქვათ, აი ბურანში, როვერ ამჩნევდით, გადაჭარბებული სიყვარული, თუ გადაჭარბებული რაც გინდათ, შეიძლება ითქვას, აი ამ სურვილში და ამ ფიქრებში იხრჩობოდით, მაგრამ ეხლა უკვე სხვა სიტუაცია. Თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს და გამონათება იწყება თქვენ ცხოვრებაში და რა კარგია, ხო? Ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. Მართალია ეს ყველაფერი. Da, ჩანხართ თქვენ საკუთარ თავზე გაძლიერებული და ამ სიტუაციებზე გაძლიერებული. Ლომი ხატია, ლომი, ლომი ადამიანი, რომელიც ძლიერდება და მაღლა დგას თავის ვნებებზე, თავის სურვილებზე. Ხო ხვდებით, შეგიძლიათ დაგუგლოთ ეს თითეული არკანი, მე ახლა თქვენ გაგიშიფრეთ ეს ყველაფერი, შეგიძლიათ დაგუგლოთ სათითაოდ ნახოთ რა რას ნიშნავს და აი მის მიხედვით მიხვდებით, რა წავიკითხე მე თქვენთვის. Ai ესეთი ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო თქვენთვის, anu რასაც adre veram chnevdit da tvali agehilebat. Ძალიან კარგად agehilebat tvali da იწყებთ ახალ ცხოვრებას. Minda gitkhrat da es ახალი ცხოვრება არის ბედნიერების მომტანი. Ბედნიერების მომტანი საკუთარ კალაპოტში ჩადგებით, საკუთარ გზას იპოვნით და ეს არის ზუსტად აი ეს გზა, რომელიც მიგიყვანთ თქვენ ტაძრამდე. Ai ასე ჩემო კარგებო. Nu, შენიერი ინფორმაცია. Ცხოვრებაც ეს არის. Ცხოვრებაც ეს არის, კიბია ცხოვრება. Ხან დავეცემით, ხან ავდგებით ფეხზე, მე ისევ დავეცემით, ისევ ავდგებით ფეხზე და დაცემა ადგომა რა, ცხოვრება არის, დაცემა, იმიტომ არის ასეთი საინტერესო. Ხან ავად გავხდებით, ხან შეყვარებული მიგვატოვებს, ხან დამცირებას განვიცდით და ხან ფინანსებს დავკარგავთ და ისევ დავდგებით ფეხზე. Ai sari, ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ და საინტერესო რომ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ დეპრესიაში ჩავარდეთ და დაემორჩილოთ რაღაც თქვენს ფიქრებს. Ხო გესმით? Არ უნდა დაემორჩილოთ, თქვენ არ უნდა გადაგიყოლოთ აი ამ ფიქრებმა. Უნდა განაგრძოთ გზა, უნდა გადადგათ ნაბიჯები. Აი ეს არის. Გვემატება სიბრძნე, გვემატება ჭკუა და სწავლობთ სწორი ნაბიჯების გადადგმას. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Გამოხატეთ თქვენი აზრი, დაალაიქეთ ვიდეო, თუ გინდათ მოიწონეთ, თუ გინდათ მოიწონეთ, მაგრამ თქვენი აზრით დააფიქსირეთ. Ყოველი თქვენი დალაიქება თუ არ მოწონება, მოწონება თუ არ მოწონება, ძალიან მნიშვნელოვანია ტაროს არხის განვითარება, ხო, განვითარებისთვის. Რა შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, რა თქმა უნდა. Აი როგორც მიყურებთ, აი ასე, თქვენც ესე დამინახავთ მობილურის ეკრანზე და გავშლით ტაროს. თქვენს თვალწინ და ისევე აგიხსნით თითოეულ არკანს, როგორც მე დღეს აგიხსენით. Კიდევ კარგი რომ კარგი ინფორმაცია მოვიდა. Თორე აი ძალიან ძიმე ინფორმაცია რომ ყოფილიყო, ცოტარიყო დავიბნეოდი. Რომ როგორ გამელამაზებინა ეს ინფორმაცია რამდენადაც ძალიან ძიმე ინფორმაციის გაჟღერების უფლება არ მაქვს ჩემო კარგებო, კარგად გამიგეთ. Ძალიან ბევრი ადამიანი მიყურებს და არ შეიძლება ცუდი ინფორმაციების გაჟღერება. გესმით, შეიძლება ადამიანი დავაპროგრამო აი ამ ინფორმაციით, რაც ტაროს საერთოდ ახასიათებს. Აი ასე. Ინფორმაცია მოვიდა ფრიად კარგი, ყველაფერი კარგად იქნება, აი, ყველაფერი კარგად იქნება. ზიანი მომავალი გელოდებათ, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და ამაზე კარგი კიდევ რა გინდათ. ყველაფერზე გაძლიერებული და ყველაფერზე მაღლა მდგომი. თქვენს ვნებებზედაც კი,
თქვენს ნებებზე მაღლა მდგომი. Რა თქმა უნდა, გონებით უნდა ვმართოთ ჩვენი საქციელი. Რისთვის გვაქვს გონება? Რომ ვმართოთ ჩვენი საქციელი, ჩვენი ფიზიკური სხეულის სურვილები, ასე ვთქვათ. Კარგით, ეს ძალიან შორს წაგვიყვანს და ისევ დავბრუნდები ალბათ დასაწყისში. Კარგით, შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და შეგახსენებთ შენს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, ნახეთ რამდენი აპლიკაცია გვეხმარება, რომ ჩვენი საუბრები შედგეს. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებულიც და რა ვიცი, გაწონასწორებულიც. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.